Opa, წავედი. ეხლა მოდით გასწავლოთ, როგორ გავეკაიფოთ ნაცნობებს მეგობრებს, არ ვიცი, ვისაც გინდა. SMS-ის გაგზავნა ყველამ ძალიან კარგად იცით და ახალი რაღაც კარგი სიახლე გაიჩითა My Profile-ის, ანუ ტაობაოს აპლიკაციაში. ეს აპლიკაცია თქვენთვის უცნობი არ არის, ვინც ამანათებს უკვეთავს ჩინეთიდან, ამერიკიდან და ლინკები მითითებული იქნება description-ში, გამოსულია ასევე iOS-ზეც და Android-ზეც ხო არის და არის. Და მოდით ახლა გადავიდეთ თემაზე. როგორ გაუგზავნოთ ანონიმური მესიჯი ჩვენს მეგობარს, ნაცნობს და ასე შემდეგ. რაც შეეხება ახლა ანონიმურ მესიჯს რას ნიშნავს? დაარქმევთ ნებისმიერ სახელს გამომგზავნს. შეგიძლიათ დაარქვათ ჯონდი და ჯონდის სახელით მიუვა მესიჯი, SMS-ი შენს მეგობარს. ანონიმური მესიჯის მისვლისას, როდესაც თქვენ გააგზავნით აი ამ აპლიკაციიდან message info-ში შესვლისას არ იწერება არანაირი ნომერი. ანუ თქვენი ნომერი იქ არ ეწერება. ეწერება მხოლოდ და მხოლოდ ის სახელი, რომელსაც თქვენ დაარქმევთ და მოისურვებთ. ამისათვის რა არის საჭირო? მოდით ახლა მე ჩავრთავ screencast-ს, ანუ ეკრანის ჩამწერს და თან გადავიდეთ აპლიკაციას. ჩვენი აპლიკაცია არის iOS, ანუ My Profile-ის აპლიკაცია. ვისთვისაც უცნობია, ლინკები იქნება description-ში მითითებული. ეხლა რა შეიძლება ამ აპლიკაციას? როგორ გავაგზავნოთ ანონიმური მესიჯი ნებისმიერი სახელით? სახელს რა შეიძლება და აი ამ მესიჯის გაგზავნას? აქ არის ერთი პატარა ნიუანსი. ხო, იმ მიზნით, რომ თქვენ თქვათ, არ გაუგზავნოთ პოლიციის სახელით, რომ თქვენ დაჯარიმდით და რაღაცა ფიმფამფუ, ამიტომ იქ სერვერთან ზის პიროვნება ადასტურებს თქვენს მიერ დარეგისტრირებულ რაღაცა სახელს, თქვათ, რაღაცა სახელია, სკამი ან რაღაცა, სკამისგან მოგივიდა მესიჯი. შაბათკვირას ნუ შეეცდებით ამ ახალი სახელის რეგისტრაციას, შეეცადეთ სახელი დარეგისტრიროთ სამუშაო საათებში. პიროვნება 1 საათიდან რამოდენმე რაღაც პატარა დროის განმავლობაში დაგიდასტურებთ აი ამ თქვენს სახელს, ეს სახელი იქნება თქვენი და თქვენ შეგიძლიათ ამ სახელით აგზავნოთ ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერ მობილურ ტელეფონზე SMS-ი, ისე რომ თქვენი ნომერი არ დაიწერება. შეგიძლიათ კიდევ დაარეგისტროთ კიდევ ახალი სახელი და ეს ყველაფერი შაბლონებში შეგენახება და ეს სახელები იქნება თქვენ და აგზავნეთ და იყავით რამდენიც გინდათ. ამ მესიჯის გაგზავნის ფასი არის მხოლოდ და მხოლოდ 10 თეთრი. მე დეპოზიტზე მაქვს ახლა ლარი და 45 თქვათ და მოდი გავაგზავნოთ სადღაც რაღაცა მესიჯი. ნუ ეს სადღაც იქნება ჩემი მეორე ტელეფონი და გავსინჯოთ როგორ მივა. რა შეიძლება ამ სახელის რეგისტრაციას? შევიდეთ SMS სერვისებში. როგორც ხედავთ, მე ლარი და 45 მიდევს უკვე დეპოზიტზე. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ აი ამ ლარი და 45-დან წაიგებს იმ რაღაც 10 თეთრს. შევდივართ SMS-ებში და ვაკეთებთ შემდეგს. ვაჭერთ პლუს და ვაკეთებთ აი ესე. აკრიფეთ სახელი ან ტელეფონის ნომერიო. დავკრიფოთ, თქვათ, ტელეფონის ნომერი, ვისაც უგზავნით. აი ესე. მივცეთ ოკეი და დავაჭიროთ პლუს. ტელეფონის ნომერი ჩვენი აბონენტისთვის უკვე ავკრიფეთ და ვაჭერთ გაგზავნას. აქ გაგზავნაში გეწერებათ ან თქვენი საკუთარი ნომერი, ან აი აქ ისაზე დაჭერისას შეგიძლიათ გააკეთოთ შემდეგ: სხვა სახელით. თუ თქვენ არ გაქვთ სახელი დარეგისტრირებული, მაშინ აკეთებთ შემდეგს: ახალი სახელის დამატება. აი აქ თქვენ ჩაწერთ ახალი სახელის დამატებას და წერთ იმ სახელს, რაც გინდათ რომ გერქვათ თქვათ. თქვათ პიქსელი დავწეროთ. Excel. აი ეს. მივცეთ ოკეი და უნდა დაველოდოთ აი ამ სახელის რეგისტრაციას. როგორც გითხარით, დღის განმავლობაში დაგირეგისტრირდება და всё, ეს სახელი თქვენთან არის, არსად არ წავა და შეგიძლიათ ნებისმიერ დროს უკვე აგზავნოთ ამ სახელს. ასევე კიდევ შეგიძლიათ გააკეთოთ ახალი სახელის დამატება და ეს შაბლონები გექნებათ სახელებად. ეხლა მე წინა სახელი უკვე დარეგისტრირებული მაქვს და აი ელოდება შემოწმებას. ნახეთ, Pixel წერია, აი აქ და შემოწმებას ელოდება ვერიფიკაციას. ანუ მე ვირჩევ საკუთარი ნომრით კი არა, სხვა სახელით, აი ესე, და ვირჩევ უკვე ჩემს უკვე ადრე დარეგისტრირებულ და დავერიფიცირებულ სახელს. ინფოზავრი ქვია, თქვათ, ჩემსას. დავწეროთ ნებისმიერი შეტყობინება, როგორ ხარ, ან რაღაცა, ბლა ბლა ბლა, აი ესე,
პრაბელი და გაუშვათ გაგზავნა. როგორც ხედავთ, გაიგზავნა და მოვიდა ჩემს ნომერზე. აი, ეხა დავხედოთ როგორ მოვიდა აი აქ უკვე მესიჯი. როგორც ხედავთ, ინფოზავრი. აი აქ უკვე წერია მოსული მესიჯები, არის ფოკუსი. ჩანს მოსული მესიჯები. აი აქ უკვე ჩანს ინფოზავრი. Screenwriter-ი მუშაობს, აი აქ ეკრანზეც გამოგიჩნდება და ნახოთ ახლა ინფო რეალურად მალავს თუ არა ნომერს. შევდივართ აი აქ და details ვაჭერთ და როგორც ხედავთ, არანაირი ინფორმაცია არ არის გარდა აი იმ სახელისა ინფოზავრი. შეხედეთ, მხოლოდ და მხოლოდ ინფოზავრი და არანაირი სხვა თქვენი ტელეფონის ნომერი. ეს არის და ეს. შეგიძლიათ ხალხო დარეგისტრირდეთ, ვინც არ ხართ დარეგისტრირებული ტაობაოზე, My Profile-ზე აბსოლუტურად ერთი და იგივე user-ი გეკნებათ და 10 თეთრი მგონი ეს ხუმრობა გივს ალბათ და რაც თავარია ბოროტად ნუ გაიხუმროთ ხოლმე ცუდი რაღაცეები არ გააგზავნოთ. შეეცადეთ მაქსიმალურად არაბოროტული ხუმრობებით გაიხუმროთ. ამოარტყით ლაიკი, გამოიწერეთ არხი და კომენტარებში დაწერეთ როგორ მოგეწონთ დღევანდელი ვიდეო, ვაფშე ეს სერვისი როგორ მოგწონთ. მოკლედ თქვენს გამოხმაურებას ველოდები დროებით. თქვენთანაც იყო მიშა. კარგად. Peace.